ერთხელ პიკასომ თქვა: სილამაზე ისაა, რასაც არაფერი აკლია და არც რაიმე აქვს ზედმეტიო. ერთმა ბრძენმა გენიოსმა ქართველმა კი დააყოლა, რომ ჭეშმარიტი სილამაზე ისაა, რასაც ვერ ახსნი რატომაა ლამაზიო. ამ გენიოსს ქართველს ნიკა აბაშიძე ერქვა. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ რაღაცა მაშინაა გამორჩეულად ლამაზი და მომნუსხველი, როდესაც ვერ ხსნი რატო არის ის ასეთი ლამაზი. ზუსტად ისე, როგორც ამ მანქანაში. ანუ რო უყურებ, არც რამე განსაკუთრებული ფორმები არ აქვს და არც რაიმე დიზაინი აქვს გამორჩეული. თითქოს სტანდარტული 124, ანუ დეტალურად რომ მიუყვე, ვერ ხვდები, აი ფარია ლამაზიო ვერ იტყვი, ან ბამპერი, ან რაიმეზე ვერ იტყვი, რომ აი ამის გამოა ლამაზიო. ვინმემ რომ მკითხოს ეს მანქანა ვერ ავუხსნი რატოა ლამაზი. მაგრამ რომ ვუყურებ, ვგრძნობ, რომ ლამაზია. აი ეს არის ჭეშმარიტი სილამაზე, მეგობრებო. ჭეშმარიტ სილამაზეს ვერ ახსნი. უნდა იგრძნო.